მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასე თემაზე. როგორი იქნება მომდევნო სამი დღე? როგორი იქნება მომდევნო სამი დღე, რასაც თქვენ გეგმავთ ამ სამ დღეში? ნახოთ. რასაც თქვენ ელოდებით, რას თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული აი ამ სამ დღეში? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენზე იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენთვის გაჟღერდეს ეს ინფორმაცია, რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში და თქვენ ცხოვრებას მიესადაგოს. ვნახოთ. სამი დღის პროგნოზი. ხვალზე, გმაზეკ. უფრო სწორად დღეს ხვალზეკ, იმიტომ რომ ვიდეო აიტვირთება ხვალდილით. და ხვალდილით იქნება პრემიერა. ნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ? აი აქ ჩანხართ თქვენ, ნახეთ. თქვენ ჩანხართ რაღაცა მრავლობითი წინააღმდეგობებია, ხო? აი ამ წინააღმდეგობებზე მაღლად გეხართ, დაძლევადია ეს პრობლემები. შეიძლება ეს იყოს რაღაცა ბანკის სესხი, ვალი, ესა შეიძლება ჯანმრთელობის პრობლემაც იყოს. მოკლედ, აი ამ პრობლემებზე მაღლად გეხართ. მოიტოვებთ ამ პრობლემებს თქვენ უკან. იცით როგორ? თან ძალიან დამღლელია. ძალიან დამღლელია ამ პრობლემებთან ბრძოლა, რომ მეტი რომ არ შეიძლება. ძალას გართმევთ, ენერგიას გართმევთ. სიტუაცია აქ ამოვიდა აგრეთვე პირადი ურთიერთობაც. პირადი არ არის გამორიცხული, რომ პიროვნება, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, გვერდით ვინც იყო, რომ გადიოდეს თქვენი ანდა თქვენი ცხოვრებიდან გადიოდეს, ანდა იყოს ამისი ტენდენცია, რომ მას სურდეს გასვლა. აი აქ ჩანს ესე. უკეთესი მომავლისთვის, უკეთესი ცხოვრებისთვის, უკეთესი პარტნიორისთვის. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ახლა დაბნეულია ეს ადამიანი და უწყლოდ იქცევა. ის დაუნახავია. უფრო სწორად ვერ ხედავს თქვენს, თქვენგან აი იმ დიდ გრძნობებს, იმ დიდ სიყვარულს, იმ დიდ, როგორ გითხრათ, სიკეთეს, რასაც თქვენ იჩენდით ამ პიროვნების მიმართ. ნახოთ, ეს პიროვნება ამოდის როგორც თასების მეფე. გრძნობებით ორგულობას აქვს ადგილი. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ მომდევნო სამ დღეზე. ორგულობას გაიგებთ ამ დღეებში კონკრეტული პიროვნებისგან. ნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთი. რამდენად თქვენია ეს პიროვნება? რამდენად თქვენთვის არის ეს პიროვნება? შეიძლება ამ პიროვნების მობრუნება. შეიძლება უბრალოდ ნახეთ, რაღაცა სიტუაცია ითხოვს გასუფთავებას რაღაცა ნეგატივისგან. სიტუაცია უნდა გასუფთავდეს აი ამ რაღაცა უარყოფითი ენერგიებისაგან. არ არის გამორიცხული, რომ იყოს კიდევ მესამე პიროვნება, რომელიც უნდა გავიდეს ამ ურთიერთობიდან. ეს პიროვნება უშლის თქვენს კარგად ყოფნას ხელს. მიხვდით ხო? თქვენი ჩანაფიქრი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით ჩანს ვარსკვლავი. თქვენ მიაღწევთ თქვენს ჩანაფიქრს ამ პიროვნებასთან. ეს პიროვნება დღეს არის დაბნეული. მიუტევეთ მას. დაბნეულია, რაღაც გრძნობებს აყვა, შეცდომაშია შეყვანილი. აბა ვნახოთ პერსპექტივა თქვენი მხრიდან, რას იმოქმედებთ, რა შანსები გაქვთ თქვენ? კი ბატონო, თქვენ გაქვთ უზარმაზარი შანსი. კვერთხების დედოფალი ხართ, არ დაგავიწყდეთ. კვერთხების დედოფალი, რომელსაც შეუძლია მისტიურად, ტელეპათიურად, მენტალურად, ფიქრებით, ვიზუალიზაციით იმოქმედოს კონკრეტულ პიროვნებაზე და მოაბრუნოს თქვენკენ. გესმით? აი ასეთი უნარები გაქვთ თქვენ. ინტუიცია გამითარებული. აბა ვნახოთ ერთი, რამდენად არის პერსპექტივა, რომ ეს ადამიანი დაბრუნდეს თქვენ ცხოვრებაში? ბატონო, არის უზარმაზარი პერსპექტივა. ტუზის კვერთხები ამოვიდა, ნახეთ, სურვილის ასრულება. ტუზის კვერთხები ამოვიდა. სურვილის ასრულება ეს. სურვილის ასრულება და ძალიან მიხარია. ეხლა ვნახოთ ჩვენ ამ სამ დღეში, კიდევ გარდა აი ამისი.
ამ თქვენი რომანტიკული ურთიერთობისა, რას ხედავს კიდევ ამ სამ დღეში? აი მაგალითად თქვენი ჯანმრთელობა. თქვენი ჯანმრთელობა განვიხილოთ აბა ამ სამ დღეში როგორ ხედავს და თქვენი ჯანმრთელობა აქ ჩანს თქვენი სევდა და თქვენი ფიქრები, ემოციური ფონი. ემოციური ფონი, რომელიც დაკავშირებულია ამ რომანტიკულ ურთიერთობასთან. ხო გესმით? თქვენი განწყობა პირდაპირ აისახება თქვენს ჯანმრთელობაზე ასეთნაირად. ემოციები, დეპრესია, ფიქრი, ნერვიულობა, გაღიზიანებობა. რაღაცნაირად თქვენ ნერვიულობთ, რომ გონიათ, რომ დასრულდა ეს ურთიერთობა. აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ დასრულდა. არა, ჩემუკარგო, არ არის დასრულებული, გრძელდება. გრძელდება და დიდი სიხარული გელოდებათ. ნახეთ, ღვთის მადლი და დიდი სიხარული ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, შეხედეთ. ესეთი სიტუაცია. ესე იგი, კიდევ და კიდევ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ესე იგი, თქვენი ჯანმრთელობა პირდაპირ არის შეერთებული აი ამ თქვენს რომანტიკულ საკითხებთან. იქნებით კარგად ამ თქვენს შაფიქრებულ პიროვნებასთან, თქვენც იქნებით კარგად. იქნებით ცუდად, თქვენც იქნებით ცუდად. რაღაც იმდენად მოქმედებს აი ეს თქვენი პირადი ურთიერთობა თქვენზე, თქვენს ჯანმრთელობაზე. მოდით ნახოთ ახლა კარიერა, ფინანსები, სამსახური. ვნახოთ აბა როგორ ხედავთ კარიერა, ფინანსები, სამსახური. გამარჯვების ნაბიჯები დგა, ესა ჩანს გამარჯვების ნაბიჯებს დგამთ, ნახეთ. წარმატება, კი ბატონო, წარმატება ჩანს თქვენი. ნახეთ, შემდგარი პიროვნება, მყარი ნიადაგი, მყარი საფუძველი და თქვენ იცით თქვენი საქმე. თქვენი სურვილების ასრულება 1 2 3 კვერთხი, ხო? ნახეთ, შეფოთლილი კვერთხებია. თქვენ ნუ რაღაცა იცით როგორ, აი ბევრზე უკეთესად იგრძნობთ თავს ფინანსურად. ბევრზე უკეთესად. მე არ ვიცი ხელმძღვანელი პიროვნება ხართ თუ არ ვიცი თანამშრომლები ყავთ თქვენზე დაბლა სტატუსის მქონე თანამშრომლები, არ ვიცი. მოკლედ რაღაცა მაღალ საფეხურზე ადიხართ. შეიძლება ეს იყოს დაწინაურება, შეიძლება ეს იყოს ხელფასის მომატება. მოკლედ კარგი რაღაცა ამბები ჩანს. ეს ახლა ამ სამ დღეში კი არ მოხდება. აი ამ სამ დღიდან გადასახედიდან, ამ სამი დღის გადასახედიდან კიდევ მომავალში. და როგორ ხედავს ამ სამ დღეს? ნახოთ, შევიკითხოთ. თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ, ნახოთ. თქვენი იდეები, თქვენი გეგმები, ამოდის ისევ ეს ტუზის მონეტები. თქვენი იდეები და მათი ხორჩესხმა. აგრეთვე გზა, აი აქ ჩანს გზა და მწვერვალი. თქვენ აღწევთ რაღაცა მწვერვალს. თქვენი პოტენციალი ჩანს აქ. რაღაცა საქმესთან დაკავშირებით. ნიჭი, დიპლომატია, უნარები, აი რაღაც აი ესეთი. გაქვთ ეს, გაგაჩნიათ. მინდა გითხრათ, რომ რაღაცა ენერგიის ხარჯვა ჩანს საქმესთან დაკავშირებით, ფიქრებთან დაკავშირებით. ძალიან ბევრს ფიქრობთ. ეს ფიქრები თქვენ გართმევთ ენერგიას. და ეს გახსოვდეთ, რაზედაც ფიქრობთ, იმ სიტუაციას კვებავთ თქვენ ენერგიით. მაგალითად, ცუდ რამეზე ფიქრობთ, თქვენს მტერზე ფიქრობთ, თქვენს მტერს უგზავნით თქვენ ენერგიას. შეყვარებულზე ფიქრობთ, თქვენ შეყვარებულს უგზავნით ენერგიას. ავადმყოფ მშობელზე ფიქრობთ, თქვენს ავადმყოფ მშობელს კვებავთ თქვენი ენერგიით. გესმით ხომ? რაზედაც ფიქრობთ, ვიზედაც ფიქრობთ, აი იქ ხართ, იქ იმყოფებით. იმ სიტუაციას კვებავთ თქვენი ენერგიით. ნახოთ, აბა შევეკითხოთ ახლა. სამყაროს თანადგომა თქვენთვის ამ სამ დღეში და არა მარტო ამ სამ დღეში. ნახოთ სამყაროს თანადგომა თქვენთვის. უზარმაზარი გამარჯვება გელოდებათ, ამას შეხედეთ. ტრიუმფალური სვლა. ამაზე უკეთესი რა გინდათ, მე არ ვიცი. ტრიუმფალური სვლა და არ დაგავიწყდეთ, რომ თქვენს გვერდით არიან ადამიანები, რომლებთაც უხარიათ თქვენი გამარჯვება. მაგრამ ამის პარალელურად არიან თითო ოროლ ადამიანი, რომელთაც შურთ თქვენი. ამიტომ იყავით გულმოწყალე ამ ადამიანის მიმართ, ადამიანების მიმართ, რომელთაც შურთ თქვენი. კი არ შეიძულოთ, არამედ პირიქით შეიყვარეთ და მიაქციეთ ყურადღება, იყავით ქველმოქმედი, დაეხმარეთ, რომ იგრძნონ თავი, როგორიცით,
შურის ხალისი აღარ გქონდეთ, გესმით, შური აღარ გქონდეთ თქვენს მიმართ და თქვან რომ ეს რა კარგი ადამიანი ყოფილა, აი თვითონ მიაღწია გამარჯვებას, წარმატებას და ჩვენც ვახსოვართ, ჩვენს მიმართაც ყურადღებიანია. ასე რომ ჩემოკარგებო იყავით ქველმოქმედები და როცა წარმატებას მიაღწევთ, არ დაგავიწყდეთ რომ არსებობენ თქვენს გვერდით ისეთი ადამიანები, რომლებიც უბრალოდ ვერ აღწევენ წარმატებას, თავიანთი არ ვიცი რის გამო, ნუ რაღაცა თვისებების არ ქონის გამო. ხო, აი რაღაცა ესეთი. ამისით გვამიდოდა. და მოდით ახლა შევეკითხოთ თქვენი გზა, რომელიც ჩანს ეხლავე. რა გზას ადგეხართ? აბა ვნახოთ და სად მიგიყვანთ ეს გზა. თქვენი გზა. თქვენი გზა ეს არის წარმატების მომტანი, ეს არის ბედნიერების მომტანი, ღვთისშეწევნა ჩანს, ეს არის გამარჯვება როგორც რომანტიკულ ურთიერთობაში, აგრეთვე შეიძლება თქვენ შვილიც გინდოდეთ. აი ესეც მოიაზრება. ნახეთ, ახლა უნდა გაჩვენოთ ნელ-ნელა რეგრიგობით. ნახეთ, როგორი კარტები ამოდის, შეხედეთ. ფინანსური გამარჯვება, რაღაც მიღწევა, ფინანსური კარიერული რაღაც წარმატება, სამსახურში დაწინაურება, შეიძლება ახალი სამსახური, კარგი სამსახური, შემოსავლიანი სამსახური, ღვთისშეწევნა გაქვთ სამსახურთან დაკავშირებით. ახლა ნახეთ შემდეგ. რომანტიკულ ურთიერთობასთან დაკავშირებით. თქვენ ჩახართ როგორც იმპერატორი ქალი. თქვენსკენ მოაბიჯებს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება. მან იცის, დარწმუნებულია თქვენში ეჭვიარება. თქვენ ხართ მისთვის სული და გული. მოაბიჯებს თეთრ რაშზე ამხედრებული, აი ესე ასე ვთქვათ, ზღაპრულად უფლისწული, ასე ვთქვათ, ხო? ნახეთ, მოაბიჯებს, მან მტკიცეთ, იცის, რომ თქვენ ის ხართ, ვინც მას უნდა. და აგრეთვე აქ არის ქალბატონი, იმპერატორი ქალის სახით, ქალი, რომელსაც შვილის სურს, დედობას სურს, ხო? არ არის გამორიცხული, რომ აქ დაფეხმძიმების საკითხიც იყოს, აი აქ. Ну, რა თქმა უნდა, კიდევ ვიმეორებ, ვისაც უნდა დედობა. და ბოლოს ეს მიიღეთ როგორც პროგრამა და ბოლოს ეს პერიოდი, უახლოვესი 3 დღე და არამარტო 3 დღე, უახლოვესი მომავალი იქნება თქვენი გამარჯვების ზეიმის. ნახეთ, თქვენთან ერთად კიდევ ვიღაც ადამიანები ზეიმობენ. თქვენი სიხარულით ისინი ცხარობენ. ძალიან კარგი კარტი ამოვიდა, მინდა გითხრათ. 3 კარტის ინფორმაცია. აი ასეთი ინფორმაცია მოვიდა ჩემო კარგებო თქვენთვის. 3 კარტის ინფორმაცია, 3 დღის, უბრალოდ 3 დღის ინფორმაცია, უკაცრავად 3 დღის ინფორმაცია. დღეს ყველზე. 3 დღის ინფორმაცია. აი, დაждდა კიდევაც აი ეს არკანი, კვერთხების ტუზი, თქვენი სურვილების ასრულება ჩანს. გამოხატეთ თქვენი მაგლირება, ასეთ შვენიერი ინფორმაციის სანაცვლოდ, გამოხატეთ თქვენი მაგლირება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ, დააწკაპეთ. თითოეულ თქვენი ლაიქი უძვირფასესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, რომელი აპლიკაციაც გაქვთ. დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით დამშვიდებული, გაფრთხილებული და შეიარაღებულიც. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.